აბა თამადა იყავი შენ? თამადა ვიყავი. გაჩვით. გაგა ველოსიპედს აღატარებდა. არა, ერთი თიქა. აა, თვალი ხარ? ერთი თიქა კი არა, სამი თიქა დავლია. არა, კაცო, ერთი დალია შე ბიჭო? სამი თიქა დავლია, შოვეთ. აი, ნუ ეხლა. ე მამა შენ მოწახ. პაკისტანს მავთხანე. ბიჭო, ისა ბიჭო მიყლია მათე. მე არა, გულადიამ და ბავშვებმა მილიციებმა ქვეყნის ეგე მართლა მარშრუტი არა, არა მართლა. გულადი დედა. აბა ახლა შეიცვლი და წაი სახლი. ანუ დაუძახე ექიმს და ჩააბარებ მე ახლა მე იმას მოვალ. ექიმი დედას მოვთხა, რატ მინდა მაყლე? ე ნატრალი არა წამოსუდი. შეიცვლი და წადი. შე რა ჩემი დედო ყლეგი. ე რატო არა, ე დედას კაცები, ახლა ავტომატები ქონდათ ის ბეჭებზე გადაკიდებული? მაგენი დედას მოვთხა. არა, მე არ გეიგო, კაცები წავიყვა და მილიცია პატრონი დედას მოვთხანე. ვინ გამოგიყვანს მამიდა მე ციხი იტან იქედან? ეუ. ციხი დედას მოვთხანე. ჩუ კაი. გაჩე ისე ახლა მაგ ბავშვს რატო არ მიღი? გაჩუთით დედას შოვეთ. ე გაჩუი გარეს. მაგი ახლა კაი ხო? ყველი აი ნუ კვირი ახლა. შეღაფა! გადი შენი დედას შოვეთ. ღალე ვარ მასადე. არ არის ქალა მაგი თვალი არა. არა. ღალე. კი მაიმუნო. თვალი ვარ მე მაგი დედა. გაჩანი ახლა შედიდე. იცი, ჰე. მე ვცი არა, უფრო ჯერ ისი მან მილიცია მერე პატრონებმა მათხოვე და დევიძინებ. შევიკიდები და მათხოვე. აგერ გაგიკეთებს მუსიკები არ იმას გაგიკეთებს.